გამარჯობა. ეს გადაცემა უცხოსუნელია, ჩვენ კი მისი წამყვანები ალეკო, ილია და ქეთა ვართ. რას გავაკეთებთ დღეს? დღეს ჩვენ შევწავთ თელს დორადოს. დორადო ალბათ უგახსოვს რა არის ესპანურად. ოქრო, ოქრო. აჰა. პირველ რიგში რა უნდა გავაკეთოთ? წავ დორადოს და თან ვაკეთებთ ისპანახის და ბოსნეულის და წვანილების სალათივით, აი ესე შეიძლება ვთქვა და თან კარტოფილის პიურეს. ეხლა მე რას ვიზამ, იცი? მოგიმზადებ თქვენა ესე დაგიჭრით. ნაჭრებად. Ты когда домаунтла, ეს ჩვენი ბაზარა ძაღლი და ეს ტრიბა კიდევ. აჰა, ხო, ეს ჩვენი ოჯახის ახალი წევრია, სანამ ცოცხალი ძაღლი გვეყოლება, ამას დავკმაყოფილდეთ. ილია, ნახე, ეხა გაჩვენებ მე შენ როგორ ნაჭრებად უნდა დამიჭერ. შეხედე, აი ესე წვილები. ხო. აჰა. და ეს წვილა დაჭრილი ნაჭრები ჩამიყარე აი ამ ჯამში. ქეთო მოიცადე, ეხა შენს გაგიმზე შენ სტაფილოსფერი გამირჩიე. ჩემი საყვანელი ფერი. აჰა. ესე. ხო, შეგიძლია მა. ამასობაში მე წვანე ბულგარულებს მომამზადებ. ანუ ეხლა მთელი ოჯახი ჯდის ბულგარულს. კი. ილია მომიყევი აბა აი რობლოქსიო რო ახსენე ხა. რატო ეს? რობლოქსი. რობლოქს, ხო, რატო ესეთ პოპულარული თამაში? ანუ იქ არის სამბური თამაშები ჰაიდენში და მალობანაც ნიშნავს. კიდევ არის ფრუს აილენდს. ანუ რაღაცა კუნძულებია ძალიან პატარა კვადრატები და შეიძლება რაღაცა მოხდეს იქა, შეიძლება ბატუტი გაჩნდეს. აა, ეგ თამაში მეც ვიცი, ან ბატუტი გაჩნდება, ან ლავა ამოვარდება, ან რაღაცა რო აფეხა, ხო? და მე უკვე დავჭარ. ილია, მადლობა, ყოჩა, გადასარევა დაგიჭრია ქეთო შენს, მომიცი. აი აქ ესე ჯამში გადმომიტანე. აქ ჩაყანე. ეხლა ამის კომინდა რომ დიდი ხანი მშობლების ნებართვის გარეშე არ შეიძლება კომპიუტერული თამაშების ან კომპიუტერთან დაძდომა ან ტელეფონში ბევრი ხანი ყურება მშობლების ნებართვის გარეშე არ შეიძლება. მაგრამ ჩვენ ამას ვერ ვუძლებთ. მაგრამ ერთი პრობლემაა, არც მშობლები არ უნდა იყვნენ ძალიან დიდი ხანი ტელეფონთან, კომპიუტერთან, ტელევიზორთან და მასა სხვა რაღაცებთან. ავიღოთ ეხლა მწვანე ხახვი. ქეთა ნახე. იუჰუ. ოდი რა როგორ უნდა ხარ? ცი უყურე? ილიკო დააკვირდე შენ? აი ესე. მეც დავჭრა. შუაზე გავჭრით. ესე. გამოწე კიდე თითები. აი ესე, ყოჩა. ზეითუნი ზეთი მოვასხა ტაფაზე. ძალიან ბევრიც არ გვინდა რომ შეინარჩუნოს თევზმა თავის ნატურალური გემო. თევზს ჯერ არ ვამარილებ. ოდნავ რომ მოიბრაწება, აი მერე ტაფაშივე შეგვიძლია რომ მოვაყაროთ მარილი, რომ არ კონდეს ძალიან ესეთი ლაშე გემო. კიდე მოგცე ხახვი? გადავიტანოთ ეხა თევზი ტაფაში. და დაახლოებით 3-3 წუთი თითო მხარეზე არის სრულიად საკმარის. ესე აი ხა, ხე ეს კუდის მხარე რომელიც არის. შეგვიძლია რომ ასე ჩავსეროთ. და ესეც აქ ჩავშოთ. ძალიან მაღალი წესკი არ გვინდა საშუალო სიმძლავრის წესკი. თევზი შეიწვა. გადმოვიტანოთ ეხა წინასწარ დაუფინოთ შალი ფასახოცი რომ 17 ცხიმისგან დაიცალოს თევზი. ესე ძალიან მნიშვნელოვანია ის ფაქტიც, რომ აი დორადო არის ისეთი თევზი, რომელსაც არ აქვს ძალიან ძაფრი სუნი, ასე რომ თამამად შეიძლება შეწვათ სახში სამზარეულოში. რამოდენიმე წუთი დავტოვოთ, რომ დაგრილდეს, იმიტომ რომ ცხელია და დაიშლება, ჩვენ გვინდა რომ ეს ფორმა შევინარჩუნოთ, როდესაც დავიწყებთ კერძის სერვირებას და გადავიდეთ მომდენო ეტაპზე, დავთავოთ კარტოფილი, დავადგათ მოსახარშა და შეუდგეთ ისპანახის მოწალვას.
ნიკო კარტოფილს გაგვირეცხავს და მერე ილია და კეთა კარტოფილს დაჭრიან მომცრო ზომის ნაჭრებად, ხო? რასა სარგებლო თვისებები აქვს ისპანახს? ის რა სასარგებლოა და გემრიელი. გარდა მაგისა, აუცილებლად უნდა გითხრათ, რომ შეიცავს B2-ს, B6-ს, ვიტამინებს C, K ვიტამინს, D ვიტამინს, ფტორს, ცინკს, კინას, იოდს. ანუ რაღაცას როგორი მახსოვრებ? მაგნესამს და აი მოკლედ. ანუ მაგნიტი ვიდემაგრება ის სიტყვები და იმახსოვრებს. გესმის? ილიკუნა და ქეთა, წავედით ახლა ეს გამირეცხეთ. მისუნ სულდით? სანამ თქვენ მაგას რეცხავთ. ხო. მე მანამდე დავჭრი მწვანილს უცფათ. ну, გვინდა კინძი. კინძი გვინდა გლომას, არ უნდა გადასიკტილება და გადაყოლა. დავრეცხეთ უკვე რა თქმა უნდა ჩვენი კარტოფილი. ეხლა უნდა დავჭრეთ მანა და გავაკეთოთ პიურე. კი ბატონო. ნახე, აი პიურესთვის ეხლა მე თქვენ მოგცემთ პატარა ზომება, დაგიჭრეთ ამას. ნახე, ილია, აი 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 ესე ზომება დამიჭერი, კარგი? და ისევ ჩაყარი აქ. მიდი ქეთა, შენც მიდი. პატარა. ხო. მოკლედ დიდი აურზაურია ჩვენთან სამზარეულოში, მაგრამ მემედია რომ გვაპატიოთ, მეგობრებო. აი ესე. ესე. ჰმმ, ფთხილად ილიკო, ხო? ფთხილად. ესეც ახლა გადაგვაქვს. ქვაბში მოსახარშად და ფაქტიურად არაფერი მოამზადეთ პიურეს და დავიწყებთ კერძის აწყობას. ჩვენი კარტოფილი უკვე მოიხარშა და გავაკეთოთ პიურე. კი ბატონო. ესე. გადმოიტანოთ. კარტოფილი უნდა მოვზივოთ? ხო, აი უნდა გავაკეთოთ პიურე. არა, მოთ ხელებით არა, მოიცადე. ეხა ნახე, ილია რავშებით. უნდა დაუმატოთ караკი. ესე. ჩაადნეს караკი. თუ რაღაცა ცოტას კიდე დაუმატებთ და დაუმატოთ ცოტა ზეითუნის ზეთი მეტი ინტენსივობისთვის, გემოს ინტენსივობისთვის. აი ესე საკმარისი იქნება. აჰა. მარილი. ესე. აი, სპეციალური ხელსაწყო. ნახეთ ბავშვებო, აი ესე. მედი გააგზელეთ. სანამ ბავშვები პიურეს ამზადებენ და ყვებიან რაღაც თავიანთ ისტორიას, მე მოუწავავ ისპანახს. აი, ოქროს ვიტამინი რა, აი ოქროს ფოთოლი. ოქროს ფოთოლი. აი ესე ხელითვე ესე პირდაპირ დავყაროთ აფაზე. ცოტა მარილი. ესე. და სულ ოდნავ, სულ ოდნავ, აი, შავი ბიბი. ეხა ჩვენი სალათი. ეთუ რაკენიცი შენ? აი ეს ორი სალი ლიმონი. ო. ჩააწურე, ხო. ჩააწურე, როგორ რაკენიცი უყურე ქეთა? აი ესე შეუშვირე ხელი. რომ მარცვლები დარჩეს ხელზე. ვიტამინების სავსე სალადს კიდე დაუმატო ცოტა C ვიტამინი. შენ ჩაწურე მე. ეხლა რა უნდა ვქნათ? ეხლა უნდა ჭამოთ. ხო. სანამ ჭამას დავიწყებ, დავიწყოთ სერვირება. ჩიფსები პრინგლსის ქილა გადავჭერი, რომელსაც გამოვიყენებ გასაფორმებლად. აი ძალიან გემრიელი პიური გამოგვივიდა. ბავშვებისთვისაც შევეცადოთ, რომ ლამაზად გამოიყურებოდეს ის საჭმელი, რომლითაც მათ უმასპინძლდებით. ეს დადგა, მოიცადე, ეხლა მოიწევს. ტორტივით. აჰა. კარტოფილის პიურეს ტორტი გავაკეთეთ, ფაქტიურად შეიძლება ითქვას. თითქმის გაკეთდა თუ გაგზავნა ჩემი ტორტი და მალე იქნება ქედას პიურეს ტორტი. მოდი ქეთონასთვისაც გადმოვიდეთ. მან შეიძლება ერთი კოლზი გავსინჯო? კი, ეხა გასინჯავ ყველაფერს ერთად ილიკო და შენი ფასი.
და შეაფასებს შენს ნაშრომს და კეთას ნაშრომს. ჩინჯოთ, აი ეს სილამაზე ჩამოსულ დაასრულებთ. უნდა გადავხადოთ მადლობა ოპერატორებს, ჩვენ მშობლებს. მეც უნდა გადამიხადოთ, მეც უნდა გადავიხადოთ ჩემთვის. ქეთასაც უნდა გადავხადო მადლობა მამიკოსზე და თავ დედამიწას. და გასთავარია მე ეს ყველაფერი უნდა ავალაგოთ. მაღურებს. აი ყველაზე მთავარი. მოდი ახლა გავსინჯოთ. ახლა როგორ დავაკეთოთ? აი ეს დანაკეთა. აი ესე გადმოუსვა ჩვენი თევზი. გადმოსო. ო, გადმოსო. აი ესე გავხსნათ. მოდი, გამიღებინი, პასინჯე. შოხი ვარ. მოდი, ქეთა შენ დაგეხმარო, მა. მოდი, შეხარულო. აი. პასინჯე. ვაი, ხა მე თვითონ ნახო რა გამოგვივიდა საბოლოო ჯამში. თევზი არის. ახო ჩვენი ვიტამინები. როგორია? ძალიან გემრიელია. რა სიტყვით ბავშვებო? მაგარია. გამოგვივიდა კერძი? კი, მაგარია. იყვებეთ ჯანსაღი პროდუქტით? აკეთეთ თქვენ შვილებთან ერთად, ბავშვებთან ერთად? ეს გააკეთეთ, რომ ძალიან გემრიელია, მაგრამ ეს გააკეთეთ აუცილებლად, იმიტომ რომ მართლა ძალიან სასარგებლო და ძალიან გემრიელია. ჩვენ მომდენო პარასკევამდე გემშვიდობებით, კარგად ბრძანდებოდეთ. აბა, წავედით, გავაგზავნეთ. ნამუ.